მის ოპერის თეატრის გახსნას 1200 მეტი სტუმარი და ესტრო, მათ შორის იყო საქართველოს პრეზიდენტი მეუღლესთან ერთად. საღამოზე იმყოფებოდა პატრიარქიც. პირველი აქტის დასრულების შემდეგ მიხეილ სააკაშვილმა პრესისთვის კომენტარი გააკეთა. პრეზიდენტის განცხადებით, ქუთაისისა და თბილისის შემდეგ გრანდიოზული საღამოების მასპინძლობა უკვე ბათუმის ოპერასაც შეუძლია. მიხეილ სააკაშვილმა ყურადღება ტურისტულ სეზონზეც გაამახვილა. ქეთევდა კოტეს განახლებული მუსიკლი კი კულტურის აღორძინების დასაწყისად შეაფასა. და ახალი ოპერის თეატრი. არ დაგიმალავთ, რომ ჩემი სიზუსტე იყო, იმიტომ რომ ბევრჯერ მოვედი ამ შენებლობაზე, პრაქტიკულად ნულიდან აშენდა ეს ყველაფერი და ეს არის გვირგვინი იმისა, რაც კეთდება, იმიტომ რომ ბოლო წლებში საქართველოში თითქმის ახლიდან აშენდა ქუთაისის ოპერა, ეხლა კეთდება მესხიშვილის თეატრი ქუთაისში, თბილისში გაკეთდა რუსთაველის თეატრი, მარჯანიშვილის თეატრი, გრიბოედოვის თეატრი, ახლა ძალიან გრანდიოზულად კეთდება თბილისის ოპერის თეატრი. ფილარმონია გაკეთდა თავიდან პრაქტიკულად შიგნიდან ყოველში. თელავის თეატრი გაკეთდა, რამდენიმე სხვა რეგიონალური მნიშვნელოვანი კულტურის ცენტრი გაკეთდა და ეს წარმოუდგენელი სილამაზის ბათუმის კულტურის და ხელოვნების ცენტრი. კიდე გითხრათ, რომ რამდენიმე დღის წინ აქ იყო ჩამოსული ესე ცნობილი არქიტექტორი დანიელ ლარსენი, რომელმაც ააშენა ის, რაც ითვლება მსოფლიოში ყველაზე საუკეთესო ოპერის თეატრად, ომეხაგერის ოპერა და შემდეგ მოვიდა ჩემთან შეხვედრაზე ამის დათვალიერების შემდეგაც. 1 საათი იყო აღთქმონებას ველმალავდა სუამ დარბაზი მელაპარაკებდა სუამ ცენტრზე. საერთოდ მე ფიქრობ, ეს ჯერ ერთი არის გევანდელის სპექტაკლის და ამ ოპერის და ხელოვნების ცენტრის გახსნა, ხელოვნების და კულტურის ცენტრის გახსნა. ეს არის ახალი ჯერ ჟანრის დაბადება, რაც ხდება ამ დარბაზში და საერთოდ დიდი აღორძინების დასაწყისი ქართული კულტურის. და ჩვენ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ დღეს რაც ამ ხილვას კეთდება და მნიშვნელოვანია ამ ქალაქისთვის, იმიტომ რომ ორ რაღაცას ამბობენ, როგორც წესი ბათუმზე. ერთი, როცა ჩამოდიან არაბათუმელები ბათუმში, მუდმივად იძახიან, რომ ცუდი ამინდია ბათუმში. და ბათუმელებს ააფრის ერთი რაღაცა, რომ ბათუმელები ყოველთვის იძახიან, რომ შარშან იყო მეტი ხალხი ვიდრე წელს. მაგრამ სინამდვილე არც ერთია და არც მეორე. ერთი ადმინდი აშკარად გამოიჯობეს და სრული პასუხის გამო თვაცხადა, რომ ეს არ არის მთავრობის დამსახურება. და მეორე საკითხია, რომ ხა რამდენიც არ უნდა ხომ ბათუმელები შარშა მეტი იყო ვიდრე წელს, ასან ლამაშის დროს იყო აჭარაში დაახლოებით 130-140 ათასი დამსვენებელი საშუალოდ, ეს არის დაახლოებით 3-ჯერ ნაკლები აჭარის მოსახლეობა. მაშინ ეს აჭარის მოსახლეობა გაიზარდა და ეხლა არის 3-ჯერ მეტი დამსვენებელი, ვიდრე წელს იქნება 3.5-ჯერ მეტი უბრალოდ, ვიდრე არის აჭარის მოსახლეობა. და ეს ნიშნავს რეალურად იმას, რომ უამრავი ადამიანი დასაქმდა, უამრავ ადამიანს გაუჩნდა თავის პატარა ბიზნესი, უამრავ ადამიანს გაუჩნდა შემოსავლის წყარო თავის ბავშვების როასალოს უკეთესად, ყურნალობის ფული რო ჰქონდეს, სახლის გაუმჯობესების ფული რო ჰქონდეს, მანქანა რო იყიდოს ბოლოს და ბოლოს და ერთ სიტყვით, აქაურობა მართლა სასწაული ხდება. და თქვილა იძახე ამასირად ვიძახოდი, რომ იძახე აი ნიცა კანი რატო ადარებს ნიცას და კანს ნიცაში, მაგრამ ასეთ თეატრია რამდენად არ არის და არც კანში. ჩვენ აქ ვახახ ძალიან ბევრი რაღაცა კეთება ხალხს. იმისათვის რომ აი გარშემო აი ხალხს შემოდიოდეთ ნახეთ რომ ძალიან ბევრი ადგილო მაცხოვრებელი დაფთა და ხელსგვართმევდა, გვიღიმოდა, დაშგვიკრავდა. ვიდრე ამ ხალხს ზუსტად იცის ის რაც არიციან ტელევიზორით მოლაპარაკე პოლიტიკოსები. ზუსტად იცის რომ აქ რო ეს აშენდა,
ეს ისაა რომ გარშემოს საცხოვრის მას მომა და ორჯერსამზე ეს ისაა რომ ბევრად მეტი გამშველებელია ეს ისაა რომ ბევრად მეტი კაფე შეიძლება გააკეთო ბევრად მეტი პატარა რაღაც ბიზნესი შეიძლება პატარა დასაქმება გააკეთო რაღაც პერსპექტივა თვალებს სინათლეს გაუჩნდეს ამ ხალხს და გარდა ამისა რომ უკვე ყველაფერი მახარებს და მართლა ძალიან მაგარია ლევან ვაშაუმიძე მუშაო საოცრად მაგრად მამაშვილი ხმალაძეების ძალიან კარგი არქიტექტურა აქვს მაგარი ხალხია და ქართველები აღშენებენ ყველაფერს თავიდან როცა ბათუმში დავიწყე დახშენებლობა 80% მუშების ყველა თურქები ეხა თურქებს ძალიან ძროძებოთ შეიძლება ვერიპო ყველაფერს აკეთებენ ქართველები ყველაზე მაგრამ ისწავლეთ მუშაობა ესეც არის კიდე მიღწევა ერთი რა არამხოლოდ ისო შემოსავალი გაჩ არამედ რომ მაგრები მაგარი ხალხი მაგარი კვალიფიციური სპეციალისტები გაჩენ ადგილზე რომელიც აცრეულების განმავლობაში არ უნდა დასაქმებულიყო და ეს მარტო უბრალოდ ზემი კი არ არის ხელოვნების თქვა ეს არის ერთი წიდი ძალიან მნიშვნელოვანი წინ გადადგმული გაჩენ ნაბიჭი საქართველოსთვის აი ეს საოცრება რომელიც არ არის სხვა ჯერ ბოლონ დასრულებული კიდე აქ რაღაცებს შევა დაუმატეთ კიდე გარედან და მართლა მინდა ახლა სოფლოს საუკეთესო ეს ტერმინი შეიძლება ასეთ ოპერებში არსებობს მაგრამ სოფლოში ერთ-ერთი საუკეთესო ნამდვილად იყოს ყველაფერი რაც ხდება ბათუმში იმიტომ ჩვენ საკმარისად ვიყავით მანჩანჩერები უბედურები საკმარისად ვიყრით თავზე ნაცარს საკმარისად გვარწმუნებდა თქვენ ხართ თქვენგან არაფერი დადგება თქვენ ხართ საოცრე მათხოვრები ჩამორჩენლები გონება ჩუნგები ნუ რაც უკაცრავა ყველაზე უკეთეს გავაკეთეთ ყველაფერს აწი აი როგორც ხედავთ აქ და რამდენიც უნდა მიძახოს მიძახონ ოპოზიცია რომ მე ვარ შადრევან პირველი აი ნახეთ შადრევნები აქ გარეთ ეს პირველი შადრევანი არ არის ამდენ შადრევან პირველია შადრევან 1000-ია ეს ალბათ მაგრამ შადრევანს ემატება ოპერები ქარხნები კულტურის ცენტრები ახალი სასოფლო სამეურნეო დასაქმების ადგილები, ახალი სკოლები, ბათუმის ახალი ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, რომელიც შეიძლება ალბათ იმედია ძალიან მალე დაიწყება. ერთ სიტყვით, ეს არის ოცნება, რომელიც ნამდვილად სრულდება. და ეს არის ყველა საქართველოს ყველა პატრიოტის გულის გასახარება. და ტრიჟინაზე, როგორც ყოველთვის ვამბობთ.